დილამშტობისა საქართველო დღეს 13 ივნისია უყურებთ კურიერს 8 საათზე. Ძლიერი სეტყვა კახეთში, სტიქიამ თელავის მუნიციპალიტეტის სოფლები დააზარალა. იყალთოსა და რუისპირში განადგურებულია ნარგავები. ადგილობრივები ყვებიან, რომ სეტყვა დაახლოებით 10 წუთს გაგრძელდა, რის შედეგადაც ვენახების დაახლოებით 30% მიწასთან გასწორდა. დაზიანდა ერთწლიანი ნარგავები, ბოსტნეული კულტურა, სტიქიისგან მიყენებული ზარალის დათვლა დღეიდან უნდა დაიწყოს. Ერცხის სისხო სეტყვა იყო, მე ეგეთი დაუბერდი 63 წლისა ვარ და ესეთი სეტყვა არ მინახნია. თვითო მოწამლა 350 ლარი გვიჭდე. პენსიას რასაც ვიღებთ, წვალობთ, მშივრები ვართ, რომ ვენახი მოიყვანოთ და წამლები მაინც მოგცე, რომ მოვწამლოთ სასწრაფოდ, რომ ცოტა მაინც გადარჩეს. ზარალი არის ძალიან დიდი, მუშტის ხელა სეტყვა მოდიოდა, რაც ჩემ ცხოვრების მანძილზე, უბრალოდ სადღაც თუ მინახია გავკვირით ფილმებში, ესეც საშნელება არ მინახია, აბსოლუტურად უმოქმედო ვიყავით დღეს ჩვენ. ამას სჭირდება დიდი გამოხმარება, დიდი დახმარება. ხანძარი იყო ახალციხეში გვიან ღამით, ცეცხლი თამარაშვილის ქუჩაზე მდებარე 5-სართულიან კორპუსში გაჩნდა. საჭირო გახდა 84 ოჯახის ევაკუირება. შემთხვევის შედეგად არავინ დაშავებულა. ადგილობრივების თქმით, ხანძრის გამომწვევი მიზეზები უცნობია. თავდაპირველად ცეცხლი სახლის სახურავს მოედო. ადგილზე მობილიზებული იყო სახანძრო, სამაშველო, სასწრაფოსა და საპატრულო ეკიპაჟები. მათ ვინც თანხმობა განაცხადეს ადგილობრივი ხელისუფლების წარმომადგენლებმა, ისინი დროებით სასტუმროებში გადაიყვანეს. ზარალის აღრიცხვა უახლოეს პერიოდში დაიწყება. ახალციხის მერია დაზარალებულებს მაქსიმალურ მხარდაჭერას პირდება. გარეთ ჩოჩხოლის ფონზე გამოვედით გარეთ და ჩვენს კორპუსში იყო ცეცხლი. არ ვიცი, ვუყურებთ უკვე 1 საათზე მეტია, რომ იწვის სახურავი და ველოდებით, რომ ჩააქვრეს. არაფერი არ გამოგვიტანია, არაფერი არ მოგვიხერხებია. სასწრაფოდ გამოვიქეთით ყველანი სახლიდან და გამოიცალა კორპუსი. გვეძინა და ძილში გაგვესმა ხმა, რომ დაბლიდან იძახოდნენ, ხანძარია, ჩამოდით უყველაო. და ისა რა ქვია, უცებ გავაღვიძეთ ბავშვები, მეც ავდექი, რა ვიცი, რა ჩავიცვით, როგორ ჩავიცვით. უცებ და გამოვიქეცით დაბლა. ევაკუირებულია სრული კორპუსი, ჩვენი ინფორმაციით ამ კორპუსში 54 ოჯახია. ამ მომენტისთვის კორპუსიც არიან. დაშავებული არ არის. დაშავებული შესახებ ინფორმაცია არ ცოტა. მიმდინარეობს იდენტიფიცირება იმ მოსახლეობის, ვინც დაზარალდა და ვინც არის ამ კორპუსის მაცხოვრებელი. ჩვენი მხრიდან ექნება შეთავაზება რათა განთავსდნენ სასტუმროებში ან დროებითი განთავსების ადგილებში. და რამოდენიმე დღეში უკვე შემოვა ჯგუფი მუნიციპალიტეტის, რომელიც დაიწყლის ზარალს და მაქსიმალურ მხარდაჭერას გამოუცხადებს. განათლებისა და მეცნიერების მინისტრს ელოდებიან დღეს პარლამენტში. გიორგი ამილახვარს კანონმდებლები პლენარულ სხდომაზე მინისტრის საათის ფორმატში მოუსმენენ. განათლების უწყების ხელმძღვანელის სხდომაზე სამინისტროს მიერ გაწეული მუშაობის ანგარიშს წარადგენს. თავის მხრივ შეკითხვების დასასმელად ემზადებიან დეპუტატები. რაც გვაწუხებს არის ის, რომ სავალდებულო საშუალო განათლება ერთი წლით იზრდება, ანუ 9 წლიანი განათლება სავალდებულო იზრდება ერთი წლით და კითხვა გვაქვს, რას ასწავლიან მეათე წელს ისეც, რაც 9 წელში არ შეიძლებოდა გესწავლოთ და რატო უმატებთ ბავშვებს სავალდებულოდ კიდევ ერთ წელს იმ სკოლაში ყოფნა, სადაც ყოფნა არ უნდათ, რატოა საბრძოლის, რომ ბავშვს საჯარო სკოლიდან სადღაც რაღაც საქმის კეთება და ხელობის სწავლა უნდა მეცხრე კლასის დასრულების შემდეგ და რატომ არ ებრძოლოთ ამას ერთი წლით, მე წარმოგენა არ მოგ. კითხვები მექნება პროფესიული განათლების განვითარების კუთხით, როგორც იცით, წელს უპრეცედენტოდ მაღალი იყო პროფესიული განათლების დაინტერესება სტუდენტების მხრიდან. მედი მაქვს, რომ ოპოზიციაც ჩაერთვება ამ პროცესში, ვინაიდან განათლება არის ჩვენი ქვეყნის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხერძი, რომლითაც სხვა ყველაფერი ვითარდება და ის დემოკრატიული პრინციპები და რასაც დღეს სამწუხაროდ გამოწვევას ჩვენ ხედავთ, სწორედ განათლებასთან მიყვავს და ამიტომ მნიშვნელოვანია, რომ იყოს ფართო დისკუსია. ქართულ და თუ არა პარტნიორებთან ურთიერთობა ამერიკული სანქციების შემდეგ. მედიის წარმომადგენლების ამ შეკითხვა სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა პასუხი პარლამენტში ანგარიშის წარდგენის შემდეგ გასცა. გრიგოლ ლილუაშვილი ამბობს, რომ შექმნილი პოლიტიკური ვითარების მიუხედავად მათ დასავლელ კოლეგებთან თანამშრომლობაში არაფერი შეცვლილა, უფრო მეტიც სუსის ხელმძღვანელმა უწყებებს შორის ურთიერთობას იდეალურიც კი უწოდა. ლილუაშვილი ასევე აბსურდად ნიშნავს ოპოზიციისა და საქართველოს დასავლელ მოკავშირეთან ნაწილის მტკიცებას თითქოს ქვეყანამ. კონსტიტუციას უღალატა და კურსი შეცვალა. განცხადების შინარში პირდაპირ გადმოცემული იყო ეს კონფიდენციალური, შესაბამისად
ვერც მე და ვერც ვერავინ ვერც დაადასტურებს და ვერც უარყოფს არის თორა სიაში. რა თქმა უნდა, ეს სამწუხარო ტენდენცია კვლავ განმეორდა, რაც განმეორდა წინათ მოსამართლებთან მიმართებით. ეს რა თქმა უნდა არ არის ის ტონი, რითაც სტრატეგიულმა პარტნიორმა, მეგობარმა ქვეყნებმა ერთმანეთს უნდა ესაუბრონ, თუმცა მე იმედს გამოვთქვამ, რომ ეს პოლიტიკური დუღილი ტემპერატურა დაიწევს და ისევ ჩვეულებრივ დაუბრუნდებით იმ პარტნიორულ ურთიერთობებს. სხვა შორის მინდა გითხრათ, რომ უწებრივ დონეზე ჩვენი იდეალური ურთიერთობები, პარტნიორობა გრძელდება, ერთი წუთითაც არ გაჩერებულა და უფრო მეტიც, ყოველდღიურ რეჟიმში გვაქვს ურთიერთობა და გეგმავთ საინტერესო თანამშრომლობის ახალ ეტაპებს. უახლოეს ხანში რომ ვიმოგზაურო თავისუფლად ამერიკის შეერთებულ შტატებში, მხოლოდ დადებით პარტნიორულ ურთიერთობების, ასე ვთქვათ, გაღრმავების მიზნით, ამომწურავი იქნება ფაქტი თქვენთვის. წინასა რა დაგიდასტუროთ ეხლა, გეუნებით რომ არ შეტყობინება მიმიღია, ვიზაც პასპორტში მაქვს. როგორ შეიძლება 4 თვეში თუ 5 თვეში ერთმა 6 გვერდიანმა კანონმა ორბიტიდან, საერთაშორისო ასე ვთქვათ, პოლიტიკური კურსიდან გადაახვევინოს ქვეყანა? ეს ხო წარმოუდგენელი. თქვენ შეგიძლიათ მითხრას, როდის გადაუხვია ქვეყანამ ევროატლანტიკურ და დასავლურ კურს? დეკემბრამდე ქონა გადახვეული თუ დეკემბრის შემდეგ ხდება ეს ყველაფერი? დეკემბერში ხო ყველა აღიარა, ისე ხო სტატუს ვერ მისცემდნენ, ხო? რა შეიცვალა? გამჭვირვალობამ შეცვალა, გამჭვირვალობის 6 გვერდიანმა კანონმა როგორ შეიძლება შეცვალოს ქვეყნის პოლიტიკური კურსი საგარეო ზღვის? ეს ხო ნონსენსია. იმდენად პოლიტიზირება მოხდა ამ საკითხის, ან კანონის მიღება არ მიღების, იმდენად ბევრი აქტორი იყო ქვეყნის შიგნით თუ გარეთ ჩართული ამ პოლიტიკის განმახორციელებელი სუბიექტები, რომ ერთგვარი, ასე ვთქვათ, ბაბლი შექმნა იმისა, რომ ესე იგი ქვეყანა გაიღვიძებს ჩელიაბინსკში თუ კრასნოდარში და დავიძინეთ თბილისში, გავიღვიძეთ თბილისში, დავიძინეთ საქართველოში, გავიღვიძეთ საქართველოში. კიდევ ერთი კითხვა, რასაც სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის ხელმძღვანელმა უპასუხა და უწყების ანგარიშიც იყო საუბარი 2023 წლის გადატრიალების გეგმასთან დაკავშირებით დამატებით მტკიცებულებებს ეხებოდა. გრიგოლ ილუაშვილის განცხადებით, მტკიცებულებათა ნაწილი, რომელიც ადასტურებს, რომ გასულ წელს გარედა შიდა ძალები ცდილობდნენ გადატრიალებას ძალადობრივი გზით, საჯარო სივრცეში უკვე მოხვდა, კიდევ უამრავი მასალა კი თავის დროს ელოდება. ჩვენ თვალწინ და ჩვენს თვალწინ ვითარდებოდა სიტუაცია, როგორც ჩარშან, როდესაც ბრიფინგი ჩატარდა, იქ კანვასზე იყო საუბარი, იქ კონკრეტულ აქტორებზე იყო საუბარი, რაც ბრიფინგიდან ერთ კვირაში თუ 10 დღეში უკვე პრაქტიკაში განხორციელდა, მეტი რა უნდა გვექნა. კარგად ნახეთ ის მტკიცებულებათა იმ ნაწილს, კარგად გაეცანით ალბათ საჯარო სივრცეში რაც მოხდა, იმის იქეთ არის კიდევ უამრავი მასალა, რომელიც თავის დროს ელოდება. დასუსის გასული წლის ანგარიშს, რომელიც ლილოაშვილმა გუშინ წარმოადგინა, მართველი გუნდი და ოპოზიციის წარმომადგენლები აფასებენ. ქართული ოცნება უწყების მუშაობით კმაყოფილია, მათი განმარტებით სუსი არსებულ გამოწვევებზე ადეკვატურად რეაგირებს. განსხვავებულად ფიქრობენ ხელისუფლების ოპონენტები და სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის მიმართ არაერთი პრეტენზია აქვთ. მთავარი პრობლემა აქ არის ერთი ცხრები, ის რომ ის საფრთხეები, რომელიც თუნდაც რუსის ანგარიშით ჩანს რუსეთიდან მომდინარე, ამაზე არ არსებობს ადეკვატური არც პოლიტიკა და არც სტრატეგია. მაშინ როდესაც რუსეთიდან მომდინარე ჰიბრიდული საფრთხეების საწინააღმდეგო სტრატეგია, რომელიც ვალდებულება იყო ბოლო სამი წლის მანძილზე და გაქრა, ესეც პოლიტიკა არის ქართული ოცნების, რომ შეეგუოს, თვალი და ხუჭოს რუსეთის გამომდინარე საფრთხეებს, თუმცა მტერი უწოდოს იმ სტრატეგიულ პარტნიორებს, რომელზეც აქამდე ჩვენი ტერიტორიული თემა სუვერენიტეტი დადგა. ანგარიში თავისთავად მოიცავდა კონტერორისტული საქმიანობის შესახებ განხორციელებულ ღონისძიებებს, ანტიტერორისტულ მიმართულებებს, ჩვენ სტრატეგიულ პარტნიორებთან. ეს იყო სრულიად აპოლიტიკური ანგარიში, დაფუძნებული ანალიტიკაზე, დაფუძნებული კონკრეტულ ფაქტებზე, შესრულებული ძალიან მაღალ სტანდარტით და პროფესიონალურად. საქართველო და სომხეთი დაინტერესებული არიან, რომ დაუახლოვდნენ ევროკავშირს და ერთიან ბაზარს. ფიქრობს, გავსი ინტეგრაცია შესაძლოა მხოლოდ ერევანსა და ბაქოს შორის შეთანხმების ხელმოწერის შემთხვევაში. ამ შესახებ ევროპისა და ევრაზიის საკითხებში შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწემ ჯიმ ობრაიენმა რადიო თავისუფლებასთან ინტერვიუში განაცხადა.
Georgia and Armenia. საქართველოს და სომხეთი დაინტერესებული არიან რომ დაუახლოვდნენ ევროკავშირს და ერთიან ბაზარს. ფიქრობ მსგავსი ინტეგრაციის დაჩქარება შესაძლებელია ერევანსა და ბაქოს შორის შეთანხმების ხელმოწერის შემთხვევაში. ეს დოკუმენტი შესაძლებლობას იძლევა კონდეს სავაჭრო გზა, რომელიც ყაზახეთიდან თურქეთში გაივლის და ხმელთაშუან შავი ზღვიდან გამოვა. ეს მარშრუტი შეავსებს უკვე არსებულ მარშრუტს, რომელიც აზერბაიჯანის ტერიტორიიდან საქართველოში შავ ზღვასთან გადის. ეს ორი მარშრუტი ერთად ცენტრალური აზიის ქვეყნებს მსოფლიო ბაზარზე რუსეთისა და ჩინეთისგან დამოუკიდებელ ტომას მისცემს. ამ შესაძლებლობას ჩვენ მტკიცედ ვუჭერთ მხარს. დღეს ამბების ნახვარცლად ჩვენს ვებგვერდზე rustavi2.gr შეგიძლიათ, მე კი ამი 9-მდე გემშვიდობებით, დრავით.